დღეს ჩვენ შევხვდით ყაზბეგის რაიონში შტაბს და აქტივს მაჟორიტარულ депутატობის კანდიდატთან ერთად. ჩვენი ჩამოსვლის მიზანი არის ის, რომ გავიცნოთ სიტუაციას ადგილზე, ვნახოთ რა მდგომარეობაა, რა პრობლემები აქვთ, რა შეიძლება მოვეხმაროთ, რამე თუ ჩვენ წარმოვადგენთ ცენტრალურ შტაბს. მე პირადად მიტევს კურირება მცხეთა-მთიანეთის რეგიონის მთლიანობაში. გუშინ ვიყავით მცხეთაში, დუშეთში, დღეს აქ ვართ, ხვალ ვიქნებით თიანეთში. ჩვენ მუდმივად ვსწავლობთ სიტუაციას რაიონებში მიმდინარე სამუშაოების შესახებ, მდგომარეობის შესახებ, პრობლემების შესახებ, რომლებიც არის, იმის გათვალისწინებით თუ როგორ მოვეხმაროთ, როგორ დავეხმაროთ ადგილობრივ შტაბებს საქმიანობაში, რა ტიპის სპეციალისტები, რომელი ადამიანები ცნობილი თუ ნაკლებად ცნობილი სახეები ამოვიდნენ აქ იმისთვის, რომ შეხვდნენ მოსახლეობას და მათთვის გასაგებ, მათთვის მისაღებ ენაზე აუხსნან ის თუ რით განსხვავდება ქართული ოცნების პოლიტიკა დღევანდელი სახელმწიფო პოლიტიკისაგან.